შუადღები 7:30-მდე საუბრები Georgian Times-ის პირდაპირ ეთერში ლაბორატორია. ძალიან ისე ტრადიციულად პირველი კლასელი მოწესრიგებული ბავშვებით ვიწყებთ ხოლმე და სულ ერთი და იგივე წინადადებით ვესალმებით მაყურებელს და შესაძლო კარგია კიდეც რომ მათ ხურს ესადვილად დაამახსოვრდება. კი, მეც ასე ვიმახსოვრდა. ასე რომ გახსოვდეთ რომ ყოველდღე პირველს როგორც შეაკრია თქვენ შემოგდივართ ყოველ სამუშაო დღეს თქვენს ოჯახში და ვცდილობთ რომ მოგაწოდოთ ხან სახალისო, ხან მნიშვნელოვანი, ხან საინტერესო, ხან აუცილებელი ამბავი რომელიც უნდა იცოდეთ და სწორედ ასეთი თემა იქნება ჩვენი პირველი ბლოკის თემა შრომითი ურთიერთობებიდან წარმოშობილი დისკრიმინაციის სახეობები. სამართალ მცოდნე იურისტი ირინა ბათიაშვილი იქნება ჩვენი პირველი ბლოკის სტუმარი და კიდევ ვისაუბრეთ ჩემთვის მნიშვნელოვან თემაზე, კვებით აშლილობაზე, ფსიქოლოგიური თუ ფიზიკურია ეს ყველაფერი? ალბათ ორივე, თუმცა სანამ გავაგრძელებთ საუბარს, მოდით ანონსი ვნახოთ და ჩვენ დაგიბრუნდებით. გენდერული თანასწორობა და შრომითი დისკრიმინაციის სახეები ლაბორატორიის სტუმარია სამართალმცოდნე ირინა ბათიაშვილი. კვებითი აშლილობა, ფიზიკური თუ ფსიქოლოგიური დაავადება. გადაცემის სტუმარია კვებითი ჩვევების სპეციალისტი, ფსიქოლოგი ნინო ვერხვიაშვილი. აი ესეთ საინტერესო ეთერი გელოდებით. საინტერესოა ჩემთვის პირველი ბლოკიც, რა თქმა უნდა, უნდა ვიცოდეთ ალბათ რა უფლებები გვაქვთ და ჩვენ მაინც ისეთები დილეტანტები ვართ, ვუნებრივია, მაინც კი არა დილეტანტები ვართ ამ საქმეში. მაგრამ ჩვენ საინტერესო ინფორმაციას მივიღებთ. მაგრამ მანამ სანამ უშუალოდ სტუმართან ერთად დაგიბრუნდებით, დღეს ქართული კინოსა და თეატრის ჩემთვის ერთ-ერთი გამორჩეული მსახიობის ნოდარ მგალობლიშვილის გარდაცვალების დღეა. ბატონი ნოდარი ალბათ არა მარტო ჩემთვის, ძალიან ბევრი ადამიანისთვის გარდა იმისა რომ იყო გარდაცვალების დღე. არა, და ის იყო გამორჩეულად კარგი ადამიანი და ამას ძალიან ბევრი ფაქტი და ისტორია მოწმობს. დღეს ასევე ვილიამ ბოინგმა დააფუძნა თავისი კომპანია, რომელიც შემდგომში უკვე ნუ ვიცით რა საწარმოებს. კი ბატონო, ნახოთ კიდევ დღევანდელი დღე რით შევიდა მსოფლიო კალენდარში. ნახოთ კალენდარი. დღეს 15 ივლისია. ბოტსვანაში პრეზიდენტის დღე აღინიშნება, ხოლო ბრუნეიში სულთანის დღე. ნახოთ კიდევ რით არის საინტერესო 15 ივლისი მსოფლიოსთვის. 1099 წელს ჯვაროსნებმა იერუსალიმი აიღეს. 1795 წელს მარსელიოზა ოფიციალურად გახდა საფრანგეთის ჰიმნი. 1841 წელს ლონდონში ოსმალეთის იმპერიამ ხელი მოაწერა კონვენციას სრუტეების შესახებ, რომლის მიხედვით ფოსფორის სრუტის გავლა არ შეუძლია არცერთ ევროპული ქვეყნის სამხედრო ხომალდს თურქეთის ნებართვის გარეშე. 1916 წელს ამერიკელმა ინჟინერმა უილიამ ბოინგმა დააარსა კომპანია Pacific Aero Products, რომელსაც რამოდენიმე თვეში Boeing Airplane ეწოდა. 1944 წელს გერმანული ავიაციის დაბომბვის შედეგად განადგურდა გრინვიჩის ობსერვატორია. 1965 წელს ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესმა მიიღო კანონი, რომლის მიხედვით აუცილებელი იყო სიგარეტის კოლოფზე გამართხილებელი წარწერის განთავსება. მოწევა მავნებელია თქვენი ჯანმრთელობისთვის. 2002 წელს პირველად 2000 წლის თებერვლის შემდეგ ევროსა და დოლარის კურსი ერთმანეთს გაუთანაბრდა. ასეთი იყო ეს დღე 15 ივლისი მსოფლიოსთვის. დამბრუნდით და მოდით აღარ დავყარდოთ თაკოდრო. გადავიდეთ ჩვენ გადასარევ სტუმართან, შრომითი ურთიერთობებიდან წარმოშობილი დისკრიმინაციის, აი მიჭირს ირინა გამოთქვა, მე არ ვიცი ასე ეს საქმე, ირინა ბათიაშვილთან ერთად ვისაუბრებთ ამ თემაზე და მოდი ჩვენ დავსვამთ დილეტანტურ კითხვებს ისეთებს, რომლებიც ალბათ მაყურებელს აინტერესებს და ბუნებრივია ყველა იურისტი არ არის და არ იცის, თუმცა აუცილებლად უნდა კითხო, დაცული არა თუ არა საქართველოში თანაბრად ქალისა და მამაკაცის უფლებები ამ მხრივ? პირველ რიგში მოგესალმებით. მადლობას გიხდით ამ შესანიშნავ გადაცემაში დაპატიჟებისთვის და მოგესალმებისთვის. მივასალმებით ჩვენს მაყურებელს. მინდა გითხრათ, რომ დღეს მდგომარეობით უკვე ნამდვილად დაცულია ნორმატივ ბაზაზე, რა თქმა უნდა, არის ლაპარაკი თეორიულად ჩვენი შრომითი ურთიერთობები და შრომის კოდექსში უკვე თანაბარი უფლებები გათვალისწინებული როგორც ქალებისთვის, ასევე მამაკაცებისთვის. რა თქმა უნდა, გაშლილია უკვე თვალსაწიერი, უფრო დაკონკრეტებულია რა არის დაცული მახასიათებელი, რა არის დაცული არეალი, რისგან გვიცავს შრომით ურთიერთობაში, რა არის სექსუალური შევიწროება, რა არის ზოგადად დისკრიმინაცია, იმიტომ რომ შევიწროებაც მარტო ხარ შეიძლება სექსუალური იყოს. ჩვენ ამ კონკრეტულ კითხვებზე რაც გქონდა ადრე და რასაც არ ითვალისწინებდა შრომის კოდექსი,
Dreptul cu pasul, cu acus, tunca, rahan, hodam, hod, am bolo perioadă ce hteba, samț uharat, n-am duat, am ganmert, ebe bizie, badasa, hoacuen, normativ, baza și picro, promauțile belie, cuen, imistuis romos, amartle, masori, ca dați pot leba miro. Imistuis rom, advocat, e masorat, are, ai un sac mis masale, bideți armoacine, un sustat, dați istuis auțile belie, este cot pact obligare, moi, bebiți, orat, da, samartlie, n-a te zic cot. Auzibile să ai tăiat orice practică scădă uchetat. Îmi tot amram rătăc mă unda normativ act. Ce arii cineva mătliană te scot că demut semule titol canmarte băbite. Argi cineva sabo o jamșii cuentu miurab trăgăte canmarte băbite documente. Pșat care bule pșat să upro gavșlit kide u tvalsat ertă gamvartavt ra aris diskriminatsiis saxeobebi kide upro metat amaze gavrimdebis saubrot amit snobierebis amalebe chirdeba sazogadoeba samphle საუბარი, თუმცა მაინც მინდა რომ თუ არის შესაძლებელი ვისაუბროთ და ნაპოვნად მოვუყვეთ ისეთ ენაზე რომ მათ ზუსტად იცოდნენ და მიხვდნენ როდის ვისი უფლება აქვს. აი თუნდაც მაშინ როდესაც დამსაქმებელი ემუქრება რომ გაუშვებს სამსახურიდან. ამ დროს და თქვათ ეს სისრულეში მოყავს. ამ დროს რისი უფლება აქვს ჩვენ თითქოს აი თქო ვიცით რომ თუ კი დამსაქმებელმა გაგიშვა უკვე ნუ ვალდებული ხარ უწა. ჩვენ ვისწავლოთ პირველ რიგში ნორმატიული აქტების კითხვა. Amistui zustat, un ceaibă, și sabamici, sahamci, porcanabi, strom, adam, integrireba, socium, și sa zocatoba, și mohtes, normativul act, ebi integrireba. Tu arăta, mi s-a părut parat, inam, purtoza, dați arilat, ce vor vorbi, se mac, sule, bermat, cu aia, filosofosma, anu, durați tavarie, marti, veneza, un gad, movcet, i srat, normativul, baza, guax, riscan, vitsat, risi, pasul, scrie, buba, guax, tito, chengan, scho, arama, da, sa, cum e busat, tavis, tavat, amin, da, gitrat, rom, rat, out, cu ირო ჩემი სიტყვები მარტოარი იქნება აქ მოცემული. Ავსტრალიის 1994 წლის სქესის მიხედვით დისკრიმინაციის შესახებ ნორმატიულ აქტის ასე ვთქვათ გარშემო წვიტრიალებ ეს იქნება ბრიტანეთის თანასწორობის და ადამიანის უფლებების შესახებ კომისიის გადაწყვეტილებები და კრებული უმეტესად გამარტებები ამ თემასთან დაკავშირებით სექსუალურ შევიწროებასთან დაკავშირებით და ასევე 1990 წელს ამერიკის შეერთებული შტატების თანაბარი უფლებების კომისიამაც გამოსცა კრებული განმარტებები, აი, რას ნიშნავს დისკრიმინაცია, რა დროს შეიძლება ჩაითვალოს დისკრიმინაცია და ეს თუ ის ქმედება, რა არის მნიშვნელოვანი სარჩელის წარდგენის დროს. ეხთ ხვდებით 90-იან წლებს ვაპარავთ. ძალიან დიდი ხანია ეს პრობლემა. ადამიანებმა არის მე-19 საუკუნის ბოლოს, მე-20 საუკუნის დასაწყისში, აი, უკვე ისეთ მნიშვნელოვნად ხდებოდა. შეწუხდნენ, იმიტომ რომ აი ინდუსტრიული შტატები უკვე რა თქმა უნდა, როცა იზრდება შრომითი ურთიერთობები, ერთობები, როცა ბაზარი იზრდება, თავისთავად უკვე ხდება აი ამ პრობლემების წინ წამოწევა. სამწუხაროდ ჩვენ დღეს მივედით ამ პრობლემებამდე, თუმცა მთავარია რომ დღეს არ მოვიღეთ ხმა, მაგრამ მთავარია რომ ეს მოხდა. Tavarii ro pirveli nabici gadaeka da izustat rato vambop ro am krebulebidanats moviqvan magalitebs ik zalyan martivenazia ganmartebuli ai magalitet ra aris seksualur sheviçroba da sheviçroba ai ras ra shemtkhovashena chapsol sheviçroba ar aris chveno vitsodet chven isits unda vitsodet ro rogorc mozala da iseve mskhvrepli am naghvikvat ro marto khalia is sheleba iqos rogorc khalia aseve mamakatsi sheleba ertis kesis armomadgenlebits ki iqven ar aris autsiobelo sapirispiros kesis armomadgenlebi zaladobnen ertmanetze ubrot unda vitsodet ეს რომ აუცილებლად ეს არის სამუშაო პროცესში და სამუშაო გარემოში. აი ამ ამარიელს არ უნდა გავწდეთ. ეს არის დაცული არეალი, ანუ შრომითი ურთიერთობები და წინა სახელშეკრულება ურთიერთობები. ეხლა რა არის დაცული მახასიათებლები, უნდა ვიცოდეთ. თვითონ შრომის კოდექსში სადაც აიკითხავთ, მაგრამ მარტივად რომ მიხვდეთ, რომ აი ეს ყურში არ მოგხვდეთ სიტყვა დაცული მახასიათებელი. რასა, კანი, სექსუალური ორიენტაცია, სქესი, მაგალითად რელიგია, რა თქმა უნდა, რა შეიძლება იყოს კიდე პოლიტიკური შეხედულებები, შეიძლება პროფკავშირებისადმი ან სხვა გაერთიანებისადმი კუთვნილებები. Ეს ალბათ ჩვენთან ყველაზე აქტუალურია.
ძალიან ანუ ეს ყველაფერი რეალურად თვითონ ხელშეკრულების შრომითი ხელშეკრულების სტატუსით ანუ ბევრი რაღაცა ჩამოწერილია კონკრეტულად და გეუბნება აი ეს არის არეალი ეს არის შენი დაცული მახასიათებელი თუ ამ ნიშნით მოხდება პირდაპირ ან ირიბი დისკრიმინაცია შენ უკვე გექნება იმის საფუძველი რომ წახვიდე და დღეს უკვე მნიშვნელოვანი მონაპოვარი ჩვენი ქვეყნის შრომით ურთიერთობებში არის შრომის ინსპექციის სამსახური და შენ შეგიძლია უკვე იჩილო იმიტომ რომ აი ჩემი დაცული მახასიათებლით მე მაგალითად აი თუ პირდაპირ დისკრიმინაციის ფაქტებზე ვისაუბრებთ, უნდა განსხვავოთ, ეს სექსუალური შევიწროება სხვა არის, პირდაპირი და ირიბი დისკრიმინაცია სხვა. აი პირდაპირი დისკრიმინაცია შეიძლება იყოს, რომ აი მე რა დაცული მახასიათებლები მაქვს, აი მაგალითად რომ ვარ ქალი, ჩემამდე დასაქმებული, ახლა ამას აგიხსნით, იქ ორი ვარიანტი, ერთი შეიძლება ითქვათ თქვენ ორივე ერთ პოზიციაზე ხართ. კი ბატონო. აი თქვენ ორივე ერთ პოზიციაზე თქვათ თქვენ ხართ მამაკაცი, თქვენ ხართ ქალბატონი, ხო? თქვენ ასე ვთქვათ ხელფასით, ბენეფიტებით და სხვადასხვა განსხვავებულად მოგებყრონ. ანუ თქვენ ხო შესაძლებელი ობიექტი ხართ. იმიტომ რომ თქვენ მამაკაცი გახართ, თქვენ უკეთეს მდგომარეობაში ხართ, თქვენ უკეთესი ხელფასი გაქვთ, თქვენ უკეთესად გეკცევენ და თქვენ საკმარისად თუ წარმოაჩენთ გარემოებებს, რომ თქვენ უარეს სიტუაციაში გამყოფებთ თქვენი დამსაქმებელი აი აქ უკვე ჩდება პირდაპირი დისკრიმინაციის აშკარა საფუძველი და ფაქტები. ხშირად ხმას არიღებენ უბრალოდ. ეხლა ნახეთ, ახალი და მნიშვნელოვანი ჩვენ რაც უნდა გავითვალისწინოთ, ეხლა მე ბრიტანეთის კომისია ვახსენე, იქ კიდე ერთი რაღაც არის, ჩაშლილია რა არის კიდევ მაგალითად პირდაპირი დისკრიმინაციის ანუ კრიტერიუმები. იმიტომ რომ შეიძლება ძალიან ბევრია საქართველოში მცირე საწარმოები, ხო? და ერთი პოზიცია ვის უნდა შევატარო საკუთარი თავი თუ ერთ პოზიციაზე მე ვარ წარმოდგენილი, რომ თქვენ პოზიციაზე უნდა იყოს ისიც, რომ ხელფასით შეატაროთ. დისკრიმინაცია არ არის, როდესაც ერთ პოზიციაზე მყოფ ერთ თანამშრომელს ავალდებულებენ სხვადასხვა საქმის კეთებას, შეთავსებას. არა, ეს ხელშეკრულებით შეიძლება იყოს განსაზღვრული. გააჩა, თუ არ არის თან არ არის თავი. თუ არ არის ხელშეკრულება, ხშირად არ არის. აუცილებელია რომ იყოს ხელშეკრულება, ხელშეკრულებით უნდა იყოს ეს განსაზღვრული, მაგრამ ახლა ნახეთ რას ვამბ. თუ თქვენ წარმოაჩენთ იმას, რომ თქვენამდე დასაქმებული თქვათ შეზღუდული შესაძლებლობების ადამიანია, ხო? და იქამდე დასაქმებული ადამიანი, რომელიც არ იყო შეზღუდული შესაძლებლობების მქონე და აბსოლუტურად ბევრად უკეთეს სიტუაციაში იყო, ასე ვთქვათ, ვიდრე დღეს არის ეს ადამიანი, აი ამასაც თუ წარმოაჩენს, შეიძლება ესეც კი ჩაითვალოს პირდაპირი დისკრიმინაციის ფაქტად. პირდაპირი დისკრიმინაცია შეიძლება იყოს, რომ თქვენ გაქვთ დაცული მახასიათებელი. ვინმე აი მაგალითად უცხოეთში რაღაცა ვინმე ფიქრობს რომ თქვენ გაქვთ ეს დაცული მახასიათებელი ანუ ეს არის აღქმით დისკრიმინაცია და მესამე შეიძლება იყოს თქვენ ხართ დაკავშირებული ვინმესთან ვისაც აქვს ეს დაცული მახასიათებელი დაცული მახასიათებელი ბევრია ხო თქვით გახსოვთ რასა რელიგია პოლიტიკური შეხედულებები უთმინება რომელიმე ჩვენთან და ასე შემდეგ არის პრობლემა ის რომ უმეტესწილად ადამიანებმა ვინაიდან რთული აქვს ჩვენ ქვეყანაში სამსახურის და ძალიან ხშირად არც კი ვფიქრდებით და არც კი ფიქრობენ ადამიანები ოღონდ გქონდეთ შემოსავლის წყარო ხელშეკრულებაზე ლაპარაკი წკიზედმეტია სასაცილო თემათას ხდება ხოლმე რაოდენ სამწუხაროც არ უნდა იყოს ეს არის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემა რის გამოც ჩვენ თუ კი არ გვექნება შრომითი ხელშეკრულება ბუნებრივია ვერ გავასაჭირებთ გულს და ბაჭერებს კულტურაც არ არის ანუ ასე გამოდის კიდევ სხვა რეფლექსიის საგანს წარმოადგენს ამაზე შეგვიძლია კიდევ ერთხელ მაგათად მითები ასაკოვან ქალებზე რომ სამეცნიერო ნაშრომი გამოვიდა ცოტა ხნის წინ ჩემი. ვლაპარაკობდი არაფორმალურ სექტორზე. ჩვენთან ძალიან მომრავლებული არაფორმალური სექტორი და სამწუხაროდ არაფორმალურ სექტორში ყველაზე მეტად დასაქმებულები არიან ქალები. აი ზუსტად ის რომ სამსახური არ არის ზუსტად ის რომ აი და ჩვენ ვლაპარაკობთ რომ აი კვალიფიკაცია აუცილებელია, პრაქტიკა აუცილებელია, სტაჟი აუცილებელია, იმიტომ რომ კარგი ხელფასი ქონდეს. ხო ეს რა თქმა უნდა მეთოდოლოგია არსებობს თემ სოფლიოში, მაგრამ შენ თუ არ შექმნი სამუშაო გარემო და სამსახურების სტაჟი და კვალიფიკაცია ესე ხო ჰაერიდან ვერ მოვა. აქეთან გამიარე მე ფიქრობს ადამიანი რა გავაკეთო და მიდის არაფორმალურ სექტორში, მაგრამ ეს არ არის ჰაერიდან მოსული პრობლემა, მინდა ჩვენს მაყურებელს უთხრა ამ პრობლემის წინაშე დგას მთელი მსოფლიო. მე კიდევ ერთი რამე მინდა ვთქვა, რომ ჩვენ თუნდაც ქალთა უფლებებზე მე სამეცნიერო ნაშრომებს ვაქვეყნებ, მე ვფიქრობ, რომ იურისტებმა უფრო ამ კუთხით უნდა ვიმუშაოთ, რომ ანუ გადაჭრის გზები წარმოვადგინოთ, ხო? ჩვენ არ ვართ რაღაცა მესამე ქვეყნების
კატეგორიაში. ჩვენი პრობლემები, თუნდაც ქალთა უფლებების მიმართებაში ძალიან მწვავეა, მაგრამ ეს ამ პრობლემის წინაშედგას, როგორც ევროპა, ასევე ამერიკა. აქედან გამომდინარე, ჩვენ სწორად უნდა განსაზღვროთ, სად არის ჩვენი ადგილი, რომ მათთან ერთად ვიბრძოლოთ ამ პრობლემის გადაჭრაზები, ვიპოვოთ მათთან ერთად. ასაკოვან ქალების პრობლემები აქვს ასევე ამერიკას, ევროპასაც. ჩვენ განვითარებულები ვართ ბევრად ვიდრე აფრიკის და ასე ვთქვათ აზიის ქვეყნები. აი, რა პრობლემაა ქალთა ყველაზე მწვავედ? აი, ზუსტად გამოიკვეთა ზოგადად არამარტო საქართველოში, მთელ მსოფლიოში, აი მაგალითად დისკრიმინაციას რო ვაპარაკობთ, არის მნიშვნელოვანი ფორმა ერთ-ერთი შევიწროების, ეს არის სექსუალური შევიწროება. თუმცა 90-იანი წლებიდან მთელ მსოფლიომ დაიწყო ასე ვთქვათ კრებულებით, განმარტებებით ამ პრობლემის გადაჭრის ზების მოძებნა. აი, განსაკუთრებით უკვე ჰოლივუდშიც დაიწყეს ამაზე საუბარი და ძალიან ყვამა. ხო, ხედავთ რომ ეს არ არის მარტო ჩვენი პრობლემა, ეს რეალურად, უბრალოდ თავარია ჩამოყალიბებული კონდეს. აი მაგათაც რა არის სექსუალური შევიწროება? რა რა ქცევა შეიძლება იყოს ავსტრალიის? ეს მარტო ფიზიკურს გულისხმობს თუ რაღაც ფსიქოლოგიურიც შეიძლება იყოს? რა თქმა უნდა, აი მაგათაც აი ფსიქოლოგია აუცილებლად არ არის, რომ თქვენ სექსუალური შევიწროება აუცილებლად სექსუალურ აქტზე გითხრათ, რომ დამეთანხმეთ. მაგათაც თავხედური ინტრასტივ, ანუ თავხედური შემოთავაზებები, შეიძლება პირების სექსუალური შემოთავაზება არ იყოს ინტიმურ ურთიერთობაზე, მაგრამ აი მაგათაც არასასიამოვნო სექსუალური პლაკატების გამოკრობა, საკუთარი სხეულის შეხება, ასე იგი ფამილიარობაც კი ეს ავსტრალიის ჩემი მოგონილი არ არის, ანუ ავსტრალიის ზუსტად ის რომ ძალიან დიდი ხუმრობის საგანი იყო, რომ დაჟინებულ მზერაზე ინტერნეტ თავხედული მზერა, დაჟინებული მზერა. ცოტა გადამეტებული ხომ არ არის? არა, გააჩნია, ნახეთ, გააჩნიათ რა ინტენსივობით არის. ახლა მე რომ შემოგხედოთ და მომწონხართ, ლამაზი ხართ და ერთხელ შემოგხედოთ, არ ნიშნავს ეს, რომ რაღაცას არ, ანუ თქვა მე და თქვა რომ თანამშრომლები ვიყოთ, ან კომპლიმენტი გითხრათ, ქათინაური ხომ, მაგრამ ამას თუ აქვს ინტენსიური, აი ნახეთ იქ არის განმარტ თუ იმდენად ინტენსიური ხასიათზე რომ თქვენ დისკომფორტს გიქმნით, თქვენ შეურაცხყოფო გარემოს გიქმნით, ეს უკვე ინტენსივობა იძენს სექსუალური შევიწროების სახეს, ანუ ყველაგანში ტრანსფორმირდება ამაში, აი ეს არის მნიშვნელოვანი. ჩვენ ვიცოდეთ, რომ შრომითი ურთიერთობების არის ჩვენ ცხოვრების მაგათ უმეტესი ნაწილი ხომ დილდან საღამოდან სამსახურე მეორე ოჯახივით გაქვს ადამიანს რომ მიდიხარ დილდან საღამოდან ხარით. ამიტომაც ყოველთვის იქნება რაღაცა შეიძლება ცოტა მეტად იყოს ესე იგი გამწვავებული ურთიერთობები რა კუთხით. აი უფრო ფამილიარობა ნაკლებად, მაგრამ მეგობრული დამოკიდებულება იყოს ხომ შენობით ესაუბრო და ასე შემდეგ, მაგრამ დაპატიჟებულს, დაუპატიჟებელსა და მისასალმებელს, ასე ვთქვათ, კატეგორიულ უარყოფილს შორის და ასე ვთქვათ, სხვა თქვენთვის მნიშვნელოვანი რაც არის შინაგანად, აი დამოკიდებულებებს შორის სხვაობა არის უმნიშვნელოვანეს და მე რა შემდგომ ადვოკატი ამას როგორ წარმოადგენს, რამდენად თქვენთვის ეს დაუპატიჟებელი ადამიანი მიუსალმებელიც იყო და შენთვის არ იყო მისგან ასეთი თქვათ თუნდაც კათინაურების როლა კომფორტული, აი ეს ადვოკატმა უნდა წარმოაჩინოს. გარდა ამისა, მნიშვნელოვანია ჩვენთან არ არის განმარტებული შრომის კოდექსში, მითონ კი არა, რომ ჩვენი შრომის კოდექსი საკმაოდ დახვეწილია დღეს, მაგრამ ცალკე კრებულებიც ალბათ კარგი იქნება შემდგომ რომ გამოიცეს განმარტებები, რას ნიშნავს შრომით ურთიერთობებში დისკრიმინაცია, სექსუალური შევიწროება, ხო? ესე იგი, ჩვენ ვიცოდეთ, რომ ნებაყოფლობითი თანხმობა სექსუალურ აქტზე არ ნიშნავს ავტომატურად, რომ თქვენ სარჩელი წააგეთ. იმიტომ რომ აი ნახეთ უინსონის საქმეში ეს არის უზენაესი სასამართლოს ამერიკის შეერთებული შტატების უზენაესი სასამართლოს გადაწყვეტილება ზოლაპარაკავს და დიდი ხნის წინ იყო ეს მრავალი წლის უკან მან მათ იქ დაადგინეს რომ აუცილებელი არ არის თქვენი ნებაყოფლობითი თანხმობა იყოს სასურველი თქვენთვის აი ეს გამოძიება უნდა დაადგინოს. ანუ ჩვენ ენაზე მოვთავთ, ეს შესაძლებელია თანხმობა განვაცხადოს. მაგრამ პირობებად არ იყო გაუპატიურების მსხვერპლი, მაგრამ რაღაცის და გამო ფსიქოლოგიურად ამას თავთან შიშების გამო, შიშის გამო, კი ბატონო. ფსიქოლოგიურად ზეწოლის გამო, სამსახურის დაკარგვის გამო, თქვენთვის ეს სასურველი კი არ იყოს, სულეთ არასასურველი იყოს, მაგრამ სხვა გზას თქვენ თავში ვერიტოვებდეთ და ამის გასაჩივრებაც შეიძლება. აი გამოძიება, არა მარტო თქვენ ამტკიცოთ, მტკიცების თუ უმეტესად იცოდეთ რომ არის დამსაქმებელზე და ამ შემთხვევაში უკვე უზენაესმა სასამართლომ თვალსაწიერი გაშალა და თქვა რომ გამოძიება უნდა დაადგინოს რამდენად თქვენთვის ეს აქტი იყო არა მარტო ნებაყოფლობითი, არამედ სასურველი. ჩვენ ახლა სულ საუბრობთ დამსაქმებლის მხრიდან შევიწროებაზე. დასაქმებულს რა მოეთხოვება? დასაქმებულმა რა შეიძლება დააშავოს?
Ara, da să cumva bunos, ce vitrobe sunt acasă, ce vitrobe, da să cumva tăi suplebe, bine, nici ce trebuie, spiritual drăgșie. Ce vitrobe sunt acasă, ce vitrobe, tu mai stai, să cumva bunos, pasul coșge bol bătălie antiti, eșună vitrobe. Tu ori da să cumva boli, etmane tăi vitrobe, să facem tăușire. Spiritual drăgșie, ai de, mă întreb, mi-ți dori trăsând acasă, ce vitrobe, nu, America, chiar te bușt, atât bistean bari suplebe, bise comisii, am exemplu, au știrat să se apară covid. Ar mai trebui apară că e coroa, e tocmai discuție varăris. Ar mai pierde pe accentul gama, chiar roze informire bise roze. Companie bisroza, tu rogor unda, gazardon informire bulo, rogor unda daitsuan, sakutari da sakme bulo, rogor unda auxnan, matrot, kvenga, damis, amis, amis, supleba, shomis, kodaxit, marti, venaze, vera, vera, izaldos, kvenze, psihologii, izaldos, supleba, arga, damis, gamos, am sakutan, verga, guisheben, rasnișnaus, kuit, prokoševic, roeba, am sakut, shem, tu gekneva, tu auxnat, rasnișnaus, šeurat, opelim, truli, garem, ai scopul, da, marti, venaze, auxnas, da, tavi si vedai sakme bulo, daitsuan, zusta, tam, shem, toiska, nici tu mui, hru. Sătmo, nu te-am sacmă belis. Catiota, Rebicatiota, Picrop de Rosaris, Pina, Sabia, Saris, Nerubia, Saris, Psychologi, Stresi. E ca și Chanet, Arias, Tut, Kven, Umetesca, Oila, Tahot, Ilta Saur, Shomit, Andobu, și Chanet, Arias, Tu, Kven, Mimartet, Magalda, Samsahur, Comisia, Sfășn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 ăș
Am să mă beliac din data cealaltă de baz. Tabi de nerti năxeori de psihologie am stres cauzat. Tum să schimb de cum dacă argusim într-o samsa xuri ar daie carga am iznit mai înt da tânxem da am sexual ruc avșirze. Ta schimbi picra roaset mai înt ragat neilat. Mă aștept ca da itmenta ertit. Elis cam băși. Mă gândeam schimb de cum mi-ți dor cauza de lisi găxta mi-ți spui opa. Schimb de cum mi-mar tău cu americii șerte bușda. Da bici tânbari uplebiș comisia. Da ia cari să interesora. Comisia mărt cu aror. Rahanșe nerti. Elit mă deam, tu ai început să-ți arci armii, repede. Atunci, tu ai strozi armă, hoide.
იქ უკვე სამტკიცებელი იყო რამდენად ის ერთი წლის განმავლობაში მართლა მისთვის ანუ ეს ფსიქოლოგიური ტერორი არსებობდა და მიუღებელი იყო ეს კავშირი იყო თუ არა იყო ან ის კი არ იყო მაგათ უარი კი არ თქვა სარჩელზე იმიტომ რომ თქვენ ამ შემთხვევაში ხმას არ იღებდით ნახევარი წლის განმავლობაში არამედ დაიწყო გამოძიება ამიტომაც აი საინტერესო იქნება ასეთი პრაქტიკა საქართველოში რა თქმა უნდა ღმერთმა ყოველს გვაშოროს მაგრამ თუ იქნება ხო აი ეს არის პრობლემა ჩვენ ვიცით ჩვენ გაგვიკია მაგრამ აი სამართლებრივად ალბათ ამას ჯერჯერობით ამასთან დაკავშირებით აი ხა მე რა შემთხვევაც თქვი მაგალითად ესეთი ფაქტი ჯერჯერობით მე როგორც ვიცი არ არის დადასტურებული თუმცა ჩვენ გვაქვს საერთაშორისო პრაქტიკა მე პატივს ვცემ ჩვენ ნამდვილად მოსამართლეებს ან პროფესიონალები არიან და დარწმუნებული ვარ რომ მათი პროფესიონალიზმიდან საერთაშორისო პრაქტიკიდან პირველ რიგში ჩვენი კანონმდებლობიდან გამომდინარე და შინაგანი ალბათ აუცილებელი რომ ჩვენ გვაქვს უფლება ამ ყველაფერს ადამიანებმა ეს არიციან კომპანიები და ისეთ მე ადვოკატებს მიმართავ მე თვითონ ადვოკატიც ვარ და ადვოკატების როლი ამ შემთხვევაში თქვენ ცნობიერების ამაღლება ახსენეთ იმ ადვოკატების როლი რომლებიც ბიზნეს სექტორთან არიან დაახლოებული და თანამშრომლობენ მათი როლი დიდია რომ კომპანიები ნენელა წამოიყვანონ იმ რელსებზე რომ მათ დაიწყონ ნებაყოფლობით ის კი არა რომ არც შრომის კოდექსით აქვს დავალდებულება აქვს აღებული ნებაყოფლობითაც თავიანთ დასაქმებულებს ასე ვთქვათ განუმარტონ მარტივ ენაზე ის თუ რისი უფლება აქვს აქვთ შეამოწმონ ყველაფერი აბსოლუტურად ელაპარაკონ მათ და ინტეგრირება ასე ვთქვათ ამ შრომის კოდექსის ამ ჩანაწერების მოახდინონ თავიანთ კომპანიებში იმიტომ რომ ბიზნეს სექტორს ამ შემთხვევაში საკმაოდ დიდი მნიშვნელობა აქვს და ეს არის რაღაცა ტრიადა ერთად აღებული ჩვენ ბიზნეს სექტორი და ასე ვთქვათ ჩვენ ამ შემთხვევაში ადვოკატებს გულისხმობთ ბიზნეს სექტორი და სახელმწიფო რომ ერთობლივად დავიცვათ თითოეული ჩვენგანის უფლებები. თუ ჩვენ თუ ერთად არ ვითანამშრომლოთ და ერთად არ მოახდინოთ ამ თემების მოწესრიგება, არაფერი არ შეიცვლება და იგივე წრეზე ვიტრიალებთ. ამიტომაც ირინა, რამდენად ხშირია სექსუალური უმცირესობის დისკრიმინაცია? ახლა ძალიან აქტუალურია LGBT თემაზე საუბარი და ხშირად ხდება, რომ დაუშვათ ამის გამო ან არიღებენ სამსახურში, ან რაღაც დისკრიმინაცია ხდება. სექსუალური შევიწრება ეს არაბულად, შევიწრება და თქვენ დისკრიმინაციაზე საუბრობთ. მე ვფიქრობ დღეს დღევანდელი თემა უფრო ამ შემთხვევაში ჩვენ ვაპარაკობთ სექსუალურ შევიწრებაზე, დისკრიმინაციაზე ეს შეიძლება მოხდეს როგორც სექსუალური ორიენტაციით. და უნდა ვიცოთ რომ შრომით ურთიერთობაში ყველანაირი დისკრიმინაცია როგორც რელიგიური დისკრიმინაცია დაუშვებელია ასევე სექსუალური ორიენტაციით ასევე თქვენი შეხედულებებით პროფკავშირებისადმი თუ ნებისმიერ სხვა ორგანიზაციის მიერთადმი კუთვნილება დაუშვებელია აი ყველანაირი დისკრიმინაცია რომელიც ასე თქვა ლახავს თქვენ ამ შემთხვევაში თქვენს უფლებებს რაც მოცემულია მახასიათებლები დაცული მახასიათებლები არის დაუშვებელი და მიუღებელი მაგრამ რა თქმა უნდა ყველაფერი უნდა გამოვიძიოთ და ეს არ უნდა მოხდეს რა თქმა უნდა ჭორის და ასე ვთქვათ, თუ შეიძლება გოისმის ჩვენ ასე ვთქვათ, საუბრობთ. არა, თავარია მოხდეს ამის გამოძიება შემდგომ ჩვენება სამართლებრივ ჭრილშიც ნახვა და შემდგომ სწორად ასე ვთქვათ, მედიის როლი ამ ყველაფერში არის უნიშნელოვანესი. აი ზოგადად ნოვიცოთ, რომ მედია ძალიან დიდ როლს თამაშობს თუ როგორ მოხდება ადამიანის ერთა უფლებათა არა მარტო დაცვა, არამედ სწორად აღქმა. ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რა უფლებები არის აბსოლუტური უფლებები და მხოლოდ ერთ ერთადერთი ღირსების ხელშეუღლება მაგალითად დანიშნული უფლებების იქნება შეკრების თავისუფლებას იქნება გამოხატვის თავისუფლება შეიძლება ლეგიტიმური მიზნის საფუძველზე შეზღუდულ იქნას ჩვენ თუ ამ ყველაფერს სწორად გავაშვებთ აი რის საფუძველზე შეიძლება და ახლა ამაზე აღარ გამოვარცხოთ მაგრამ საინტერესო და წავიდეთ ხა იქნება და სამოუწურავთ მე მინდა ერთი თქვა სამი ქალბატონი შეხედავთ და მინდა თქვა Yuan Woman-მა გამოუშვა ესეთი პუბლიკაცია მოგეწონებათ თქვენც ახლა რასაც ვიცით Facts and Figures Economic Empowerment სადაც ლაპარაკობს თუ რა დიდი მნიშვნელობა აქვს ქალთა ეკონომიკურ გაძლიერებას. მინდა გითხრათ, რომ ჩვენ თუ ეს უფსკული თუ შემცირდება ქალთა და მამაკაცთა შორის ან თანამონაწილეობის შრომის ბაზარზე, ჩვენ 17 ტრილიონი ამერიკული დოლარის, ასე ვთქვათ, ფინანსური ეკონომიკური წვლილი შეგვიძლია შევიტანოთ სოფლიო. ვაიმე. სოფლიო ესე იგი კაცი ეკონომიკურ გაძლიერებაში და მე არ ვიცი მეტი დიდი აქტივი რა შეიძლება იყოს. ამიტომაც ფიქრობ რომ ზოგადად სწორად გამოიყენოთ ნამდვილად ეს ასე. ეს მნიშვნელოვანი შესაძლებლობები. ქალები დიდ როლს თამაშობთ და შეგვიძლია მეები. ყველა ფერში დიდ როლს თამაშობთ. მე ასე მგონია. ირინა, დიდი მადლობა. თქვენი შემოთება არ არის გასაკვირი. ირინა ბათიაშვილი იყო. ჩვენი სტუმარი რომელიც არის საკმაოდ მებრძოლი სულის და წარმატებას გისურვებთ იმენტა. მაგრამ თქვენ მართლა საკუთნა საქმეს აკეთებთ და კარგია რომ გაგვაგებინეთ. მეტნაკლებად ალბათ მაყ
მაყურებელ მათ გაიგო რა არის მისი უფლება და რა არა და ისიც თუ სად ვის უნდა მიმართონ ჩვენ თქო ახლა რეკლამა უნდა დაგიბრუნდეთ მალე დაბრუნდეთ მადლობა უყურებთ ტელეკომპანია Georgian Time სატელიტზე Azerspace 1 აღმოსავლეთის 46 გრადუსი, სიხშირე 11,095, პოლარიზაცია ჰორიზონტალური, სიმბოლოთა გადაცემის სიჩქარე 30,000. Time Management. ინოვაციურ და თანამედროვე ტექნოლოგიებზე დაფუძნებული კომპანია. მაღალკვალიფიციური ინჟინერ-ტექნიკური პერსონალი და ავიაკონსტრუქტორები. ქართული ავიამშენებლობის ლიდერი. ტელეფონის ნომერი 2609. COVID-19 სიცოცხლისთვის საშიშია. COVID-ს ერთად უნდა შევეუწოდოთ. ყავ იმუნიტეტს მხოლოდ ვაქცინა შეგვიძენს. ვაქცინა ეფექტიანია, გვერდითი მოვლენები კი მინიმალური. მეცნიერების ზარისხმებით, კოვიდის ვაქცინები მოკლე დროში შეიქმნა. მაგრამ ვაქცინა გამოცდის ყველა ეტაპი გაიარა. მისი გამოცდა სტანდარტების სრული დაცვით განხორციელდა. ვაქცინაციის სარგებლობა ბევრად აღემატება რისკს. ვენდოთ მეცნიერებას. უკვე აიცრა მილიარდზე მეტი ადამიანი. ვაქცინა სიცოცხლის გადამრჩენია. აიცერი შენც. აიცერი და დაიცავი შენი სიცოცხლე. აიცერი და დაიცავი სხვისი სიცოცხლე. აიცერი და მიეცი მაგალითი სხვებს. დავუბრუნდეთ ნორმალურ ცხოვრებას. ისევ მიმოგზაუროთ ქვეყნებში და ქვეყნის გარეთ. ისევ მომასპინძლოთ სტუმრებს ქვეყნის გარეთ. ერთად დავამარცხოთ კოვიდი. დავინახოთ ერთმანეთი ნიღბების გარეშე. ქართული ცივილიზაციის დაკარგული ფრაგმენტები. მეჩეთის ცენტრალურ დარბაზში ხუთფეს კედელი, სადაც მუსლიმთა სულიერი ლიდერი სადღესასწაულო ლოცვას წარმოთქვამს, მეჩეთისთვის მოულოდნელი ორნამენტებითაა შემკული. მსხმოიარე აყვავებული ვაზი და კოლხური გრძელყელიანი ღვინის დოკი. ყოველ ორ შაბათს და შაბათს 22 საათზე. უყურეთ ტელეკომპანია Georgian Time სატელიტზე Azerspace 1. აღმოსავლეთის 46 გრადუსი, სიხშირე 11,095, პოლარიზაცია ჰორიზონტალური, სიმბოლოთა გადაცემის სიჩქარე 30,000. დავბრუნდით. დაგიბრუნდით. Тако საინტერესო ინფორმაცია მოგვაწოდა ირინამ ძალიან, უნდა ვიცოდეთ რა არის. ჩვენი უფლება და რა არა. ქალური ეთერი გვაქვს. ქალური არ ვიცი რა, მაგრამ რაც არის ამას ალბათ უკვე ჩვენი სტუმარი გვეტყვის, თუმცა ჩემთვის ძალიან აქტუალურია და მე ძალიან მიხარია რომ ყავს. არაჩვეულებრივი სტუმარი, რომელიც ნინო ერხვიაშვილია ჩვენი სტუმარი. თუკი მე ეს პრობლემა მაქვს, საჯაროდ მეტყვი. მოგესალმებით, დიდი მადლობა სტუმრობისთვის. მადლობა, მოწესრიგე. საკმაოდ საინტერესო თემა გვაქვს და აი ნუკასთვის განსაკუთრებულად. განსაკუთრებულად საინტერესოა, რა თქმა უნდა. მე ხშირად მეუბნებიან, რომ მაქვს ანორექსიის ნიშნები. რაში გამოიხატება? რა არის კვებიაშლილობა? კვებიაშლილობა, რას გულისხმობს? ჯერ თავიდან განუმარტოთ მაყურებელს და უკვე პირად ამბებზე შემდეგ გამოვითეთ. Ну, კვებითი აშლილობა თვითონ
termenis ro chaugrmavdet, aso vtkat da chaugrmavdet ashirdoba, ro saubari ashilobaze, romelis qvebastan ari dakavshirebuli. Po ese martivot ro vtkat. Es psikhologiuria tu fizikuri. Aris, es tragor aris mizezi sheizleba iqos svada sva khalme, tumsa tu ki magalitad visaobrebt anoreksiaze, romelis ert-erti qvelaze partot gavrtselebuli ari aim qvebiti ashilobebidan. Anoreksis tavar mizezat itleba khalme mains ai psikhologiuri mizezebi, kho? Ada nișnăv să ce xebaim dar că îți xai nișnăvii. Nu nișnăvii, ce am tăiat sări am nișnălovania. Ha, nu nișnăvii sări. Zanășicleba, tânde tân. Tunde zanășicleba te auzi tău dar nișnăv să vadem însă cu anorexia. Am dorit tunde să iei zleba condes. Pari se vre jirgulis probleme bie an aseșem de că am mimoi xilat xati a valos a gătus da am în iei zleba cana vira bas. Ha, tu câte aga nișnăv să mai este mai anorexia. Isera gădărci mere. Să apare razna, ha, Andra, ma calte, Paris a vrut să-i probleme, mi-am tăiat și Adam i-a nimist, mă sacop, sacare, risro, sacop, armist, mă anzalian, sot, adozit, mă uprot, ki, a iar ergeba, am de net, nu, hauk sconiero, is armist, mă uprot, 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 Da, și să bem însă, nu, a când am găsit din arhitectură faptul că vreodată zanis gleba. Dar logicul este chiar isch, a crezut zanis gleba, că bem, îmi amram tu talian să te smeri, pentru că te scădi la zanasie piglept. Asta ram este arhitectură, mai este tavar de amachasiete bine mai ore. Că Israel, Adamians, acus, așa că nu tarhveuli, să cu tari scheuli, să acum în gaga bitram, să cu tari tavi mismie rachmuliari records upra met zoniani, vidre este să bem mai ba real bascholme. Da, mai se urat că ba care se vom coptam chridan, tu cât cicini, cronicul iroitzira, ișenki goniaro, tu cât am chelachar, magram Arhăram, halahaut, ca tu program cu tari, hai dați. Și am văzut că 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 Tău zic, Ne-ți trebuie aris, zirte, aris, holma, sami stadia, ak, da, nu, pirval, or stadia, și, ha, tu, ki, adamian, mi marta, holma, e o psihoterapeut, emitam rom, ai trebuie să-mi dau tkarom, zogadet, ki, tit, kos, mizeze, bi, ase tu, isert, nairi, aris, da, nu, ramden, mi-a versi, ar, holma, zirte, adat, psihogen, ura, anorexia, sa tu, sa obrapt, es, aris, holma, nu, ne-a bismer, șem, tu, ești, aris, ako, tari, tau, ismi, uhe, boba, es, salsa, hat, ka, boba, La mizez, ubralot, aia miuhe blobis mizez și aici le bai o scholmă, că e de o scoadă scoană aeri. Anu, erti, istram, tu au rept grezodobul beauty industrias, anu, si o mazis industrias, ha? Aria, ne s-a domnit, bi doamna și-au inima și rom, ce-am trebuit la scuindarom, vi rot să li-am gam, trebuie să zic că standardii, nu ce-am bășo bășo, ce-am să-și rot să-ți mi-am condat arbitrona. Isinit flipul din coala de lama, zebat, imitam un telengam, trebuie. Isinit flipul din coala de lama, zebat, mai va rosta, schrameditic lista, rodesc, mai va avea tinejgeri, da, hobbit, tramet, slamde, mi-a hodat, mi se rome, arconda, jarbizona, ogond, mainz, mi-a dat arom, opli, au program, tari, denu, vargiș, od mai slat, au suclot, vargișit, denu, ceau, de ormă, stai, cuscalom, denu, zalian, bednieri, mai gona, sa cu tari, tavi, nu, vira, bednieri, în perioada, ciho, gadeurci, anorexia. Spirita pe ruambo, parvici ragori jados nu rexit, ond kadorci. Am șant hoși. Da, eti tragoraris tuki, ais industria titi. Horom, ușit se odrat, teti solidori tanhebi, harjaba, ca se cotrebi de calvă de nebism hride. Zobede tuki kalibs cu adroianra, eti ra, și au alopari rexe gags. Gaiti bihar. Ai ragori scar, gaiti bihar. Ai ragori scar, gaiti bihar. Ha?
როგორ განიათ ამ ხოლა თანხების გაღება მოხდება ამ ინდუსტრიაში? ფიზიკურად არ მოხდება, ხო? ხო, ეხლა თითქოს დაიწყეს პირიქით, რომ აი ჭარბი წავნა მისაღებია, რომ მისაღებია ჭარბწონიანი მოდელიც კი და რაღაც თითქოს ახალი მოდა წამოვიდა. არ ვიცი რამდენად მიმდევრები მაინც გქონია, რომ პირველ ნაწილს უფრო ყავს, ხო? ერთის ხრევ თუ კი ავიღებთ აი 90-60 პარამეტრებს, ხო? რაღაც კუთხით ჩემი აზრით ეს იყო ერთგვარი აცდენა, ცოტა მარკეტინგული იმ გაგებით, რომ ნუ განარამდენია ეგეთი, ხო? ანუ გამოდიოდა ალბათ, რომ შედარებით მცირე პროცენტზე იყო მორგებული ეს ყველაფერი და ყველა ისწრაფოდა. თუმცა არ ვარ ხო, როგორ უნდა გავხდეთ თქვა, თუნდაც იგივე სიმაღლის კუთხით, ხო? გარკვეული სტანდარტები რა იყო შემოღებული. ამდენად ეს არის ერთ-ერთი მთავარი მიზეზი ხოლმე, სხვა შორის, რომლის გამოც ხდება ზუსტადაც აი ამ თავსმოხოვლის სტანდარტებიდან სტანდარტების მიხედვით მოქმედება. და საერთოდ ძალიან საინტერესოა, თუ კი გადახედავთ წინა საუკუნეებში თუნდაც რა მოთხოვნები იყო ქალების მიმართ იგივე სხვადასხვა ქვეყანაში. Ну, თამამად შემიძლია ვთქვა, რომ ნებისმიერი ქალბატონის პარამეტრები რო ავიღოთ, რომელიღაც საუკუნეში, რომელიღაც ქვეყანაში ესეთი ტრენდული რაც იყო, მოერგება აუცილებლად იმას, ხო? და ერთ-ერთი ახლაც მოხსენდება არის იაპონიაში, როდესაც საუბარი იყო იმაზე ხოლმე, რომ რაც უფრო პატარა ტერფი აქვს ქალბატონს, მით უფრო სექსუალური, სასურველი და ასე შემდეგ არის. და ესეთი ფორმია ნერლიზმო რო თუნდაც ფორმებიანი ქალბატონები, რომლებიც ძალიან მოდაში იყვნენ. იგივე ჯენიფერ ლოპესი, რომელიც ჩემი გადმოსახედიდან ბუდიშ შეხთი, მაგრამ ჭარბწონიანია. გვაქვს რეალიტი შოუს გმირები, ამდენი ოჯახის წევრი, მათი გარდაშიანები, რომლებიც არ ვიცი. სტანდარტი კი არ დაანგრიეს, უკვე ზღვარს გადავიდნენ, მე მგონი. და ისინი გვიმტკიცებენ, რომ არა, ეს ძალიან კარგია და ნორმაა. მაგრამ საბოლოო ჯამში სად არის ნორმა? ისიც ხომ ცოტათი დარღვევა, ისიც ხომ ძალიან უტრირებულია. კარდაშიანების ოჯახს გულისხმობდა მათ ენკებს გავსი რაღაცების ალბათ. გაიჩნია რა ფილტრით შევხედავთ ამ ყველაფერს, ხო? იმიტომ რომ თუ კი ჩვენი ფილტრი, ანუ ის, ну, ფილტრი, ხო, გასკეთებს. ანუ გულისხმობს იმას, რომ მაგალითად ადამიან ქალბატონი უნდა იყოს მაქსიმუმ, თქვა 56 კილო, ну, ცხადია, რომ, ну, ნებისმიერი მათგანი მის 56 პლუსი იქნება, გამოვარა. უნდა დაიყვა, ხო? ანუ რაღაც პრობლემა გაქვს, ხო? საკმაოდ ხშირად მესმის ხოლმე ჩემი კლიენტებისგან ეს თი რაღაც, რომ მაგალითად და საუბრობ იმ ქალბატონებზე, რომლებიც არ აქვთ სარწყვებით აღჩილობა და ჩაოლებრივად იკვებებიან, ანუ არა დიეტაზე რომ იმყოფებიან და მაგალითად სამსახურში რომ მიდის, თან ჩაოლებრივად იკვებება და ნუ არ არის მაინც და მაინც ციციბურაზე და მაწონზე, ხო? და აი თანამშრომელ ქალბატონებ ქალბატონების პოზიცია მის მიმართ არის ხოლმე, რომ რაღაცნაირი უცნაურია ეს, იმიტომ რომ როგორ შეიძლება, რომ ციციბურა და მაწონზე არისო მაგალითად ან სალათის ბურთულზე, ხო? როგორ შეიძლება, რომ ამაზე მეტს მიერთმევდა, თქვათ, ვიდრე, ну, ასე მასიურად მიერთმევან ქალბატონები. ანუ, ცით რა არის, რაღაც კუთხე ძალიან ტანჯავთ ალბათ, ხო, საკუთარ სხეულს რა შევხედოთ მასიურად, იმიტომ რომ ну, ყველაზე ძვირფასი რაც გვაქვს, ეს არის სხეული, სინამდვილეში. ანუ, სხეულით ვიბადებით, სხეულით ცოცხლობთ, სხეულით გვწნობთ, საბოლოოდ სხეულით გვყვებით და ასე შემდეგ. და მასიურად ჩვენი ეს ჩეტევის ობიექტი არის ქრონიკულად ისო და ისო სხეული. ეს ზღვარი ალბათ არსებობს ხომ? არსებობენ ადამიანები, რომელთაც აქვთ ჭარბი ზონა და არ იმათ, ისინი უნდა იყვნენ ჭეწებურას და მაწონზე ალბათ, მის მაგივრად სტრაფიკობის ობიექტებიდან გამოიძახო საკონ. კი, თავისთავად, ისევ საინტერესოა ხო სოციუმის მხრიდან მოხოული რაღაცები თავს. აი მაგალითად, დაახლოებით 8 წლის წინ ვაკეთებდით ესეთ პროექტს, ну, ჭარბ ზონასთან მიმართებაში, აღონ დაქ საუბარი იყო რეალურად ჭარბი ზონა ვისაც ქონდა, ხო, 130 კილო, 150 კილო და ასე შემდეგ. და მანამ სანამ ეს პროექტი ჩაეშვებოდა და პროექტში შევდიოდით ან ფსიქოთერაპევტი, ენდოკრინოლოგი, გასტროენტეროლოგი, ну, კიდე რამდენიმე პროფილის ექიმი. და პირველი ვერსია უნდა გაკეთებული იყოს საპილოტო ვერსია, უფასო ვერსია და აქედან გამომდინარე დავიწყეთ ხალხის მოძიება, ვისაც ჰქონდა ესეთი ჭარბი ზონა და ვინც ექნებოდა თანახმა, რომ მონაწილეობა მიიღო ამ პროექტში. ჩემი ფუნქცია პირველ რიგში იყო ის, რომ პირველ რიგში გამერკვია რა ამოძრავებთ მათ, რა мотиваცია აქვთ იმისა, რომ დაიკონ ზონა. და ადამიანები, რომლებიც იყვნენ მინიმუმ 130 კილო,
nu, orivesc ca să arman gălăbi. Rădăsăt vărgău de aia motivații să ambeps, măti, gălăzăm tăvări motivații aia gălăi sră, mă gălătă, tu să cărtul și vărgăi de lăbăt tăvări și zomis, dar să-ți mă lăstă, aici ră, da i gălără, că te cât si arul tăm de năt noiesc. Mă urăs motivații aia gălăi sră, mă gălătă, ră, Vreau să spun că nu este o să nu Israel am înainte mi-a vechmara tăvisi al doilea regim este mai destul de pasiv, mi-am ram, iki din cauza din care am tălian să cumiania, halat de trafică abis să cobit. Apropo, cărca blops, da, este de Sajastan, mașina de seserți obiecte, dar tot mai obiecte, este când gada de gol de baha. Anu, realul de aici moment, e roițira, e mai zu heps, ce ar bita na imga ga bita, este de sociumi, a fost holmen, te-au zanuari. Arca și vihide, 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 Anu, a câte opere care răgază își avul driuri, chelis chemșleli, sinem de xodai care atom avidnen. De zile zile interesul a xalmen. Atom mai tici negunat hariseste discomfort. Ai zog chem trașici. Stoli a gheare ba. Acum zile interesul că dai trăris xalmen, ram acest cuat. Rtulia titko sociums cauzia rois rom șenar gadzohevs rotsa jarbizana rodesat tseli sociumi a ese tauze gadzhreba da gaobneba ro itsi ra unda gadzohevdet shenes jarbizana ras kvi ar gadzohevs chven ert-erti gadatsema kukonda sadats gogoebi qoda da patijebul da iseni saubrobnen gaxsas gogori saubrobnen skhverpli iqnen rotsa tauva modelebi tauva modelebi da ushat dabadebis dghezavats da qola ragatsas miirtvas rogorts ki ragatsas tsavigebd tveris Nu ai cola cu gurubs, ro, ai hașen rogurci, am plăbat drus. Arcebovski, da, uite, când se tada mieni, hasul s-am, când s-a utrabulat, utrerevot, arcebovs, ciarbizona, arcebovs salian, anorexis, când mitrechili, naclebizona, sunt arcebovs estetica. Adamieni rodesat ძალიან უტრირებულად არღვევს ესთეტიკას, რომელსაც ერთმნიშვნელოვნად ცალსახად არ გამოიყურება კარგად, არა იმიტომ რომ ეს რაღაცა სტანდარტია, უბრალოდ როგორც მინიმუმ ეს არის ულამაზო და ამას თითქოს სპეციალურად აკეთებს, რომ აი ძალიან მოკლე ქვედაბოლოაცია, ანაცვია ისეთი საცურაო კოსტიუმი, რომელიც არის ცალცალი და უბრალოდ თუ კი მისი კეთილის მსურველი ხარ, უნდა ურჩიო გადამოახვიო Auzerom, ei amas comar jubia asa. Aia asa ce mătușa și răstângul acu să cum trebuie vici asa tia de mine. Kim, acșiunile pe care s-au pare ramdeni mai variante tău stăvăt. Da, este tizali an tău suflet ce acșiunile pe care zustă tai în proteste stadia și gătje două strase. Da, iar mes proteste tu te mătă ziare că amas pe care s-au zborat. Răgat cu tot rătul ziare, pentru a da o pește. Arari slomotis, anahawi, aram angonia. Mengoni era protesti, aslomotis, aram angonia. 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 Aslomotis, aram Nu răgătesc oanele, ce ai zis? Cam sigur că ești atunci. Am văzut că ești bine, pentru că ești alian, cam hotare, iar iscuirea care dau frumă de dar, cam. Anu, proteste, ești bine, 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 Și mișiha, da, moment aurat, Gwindaro, David, suat, ce ani birati sa zgorita, esa damiani, ukovak dot, asa tot. Da, este, mergeți bine că te mau, că am de imens listin, cargoul stresului, ponim contezan, este seriosul, da, pare să brige, lucrurile sunt probleme, și am acuna. Da, da, o iglet, ana și gleba, nu ai rațit cu hozul, stai, trebuie să-i văd, eu am viclep, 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 da, nu, nu zic că om de da, vedi, ești situat. Da, tu ce ai, si se oromat, stai cu sekilu, ar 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 ასე თქვა თუ ყავი ორიენტირებული უბრალოდ იმაზე რომ არ გავსუქდა უბრალოდ ხო ის კი არა რომ პლუს 2 კილო მინუს ანუ ეს
are, magram nu masiurat, ha? Tau stat arminda da es. Am jurat da odeke absolut drept sa peris pe o problemă is cine așa ideea și chiar minda da gasukeba, anu, sociumi sunt hridan, ubraud. Chiar vreau bolinge scurte ca uite este situat. Îmi cutrit ram ai nu răcir scurt de gemert. Anu zis de tise de aici ob iradi sirtis dar cu avisam baveam. Da, zile sa interesai cu istram vins nu alb si ma bolinge da. Matizona ai ca minimum atunci de ati gira. Anu este ca zile sa interesa cu roba ce am tuis. Tu ce raga sa interesa ma scuie ma perebi ciuri matla. Obrajul meu este cam în dar, mi se dă să hot, ce ai nip iradiat zona, n-am duat, dar on stugi, hde baradic aurat zona și gleba, mai în sensul alia, psi catara pot să-l vezi. În gaga pitram, da, odginat, hora, rada guinda, tocat, i se dă să uradic aur gleba za maxau bari. Dar ai să obrajul, tocat, zona și. Obrajul, tocat, uki durest comereobam de armii, cu anul organism. Mi-am dat, ha, care vi-o ar tvicit, rom, zogdia 6 leba plus orichilot, virați este absolut răciomșna, ori, ahun, ce ai sustatic în gaudere, rogor, crțnop, ca o tars haos, ne-a fost vizual urat chiar, elementar, rogor, crțnop. Nu, nu, vezi, haos, haos, mi-e ce ne barom, to nașim, mă te bulivar. Ar uite, hai să văd că mi-e hotărât, te-au bătrat, știi, asta, prolochit, ho, ne-a dat chisot, sam to harat, ce ne-a trăit, ureba, da, i se-mi dar un gamovi, e notro, ne vera, ui, cum magazia și ce mi-a zis, am stat smos. Lasă-l să-l scoată, era recom. Mi-e divar, mi-e vad, somit, tic, da, s-a smeltan, dar mi-e, fute, bihome, consultant, abis, ca o să-l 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 Promolzomaze. Imitam rom mevar, tocmai n-a dat ce am toalet, talien pe uram meși, am movițani, s-a gotarit havita, tipi m-a globat, tocmai stom robistes. Tako, compania, ei, mam. Unde cam ușa? Unde? Unde cam ușa, talien, talien, bevri. Ahali, milioni. Ahali, telefon, da, s-ar mai vedea, ia gori. Ca un job să bulic, ne bada, rambau, ia tot. Ca un job să bulic, ești tu, da, vei contacta. Da, mi-e nebiert, fare, s-a bat hol, telefon, da, gori, ne va comunica. Am ismul odini, hola sa, hola sa intersept, raik, ne bada, rogor, da, mi-am gândit, talien, malik, ne bada, hola perida. Nu, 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 Compania Apple წელს 90 მილიონ ახალ iPhone-ს გამოუშვებს. Ამის შესახებ გამოცემა Bloomberg-ი წერს. Სააგენტოს ცნობით Apple-მა მანამდე smartphone-ის ბოლო მოდელის 75 მილიონი ტელეფონი გაყიდა. Ახალ მოდელს გაუმჯობესებული პროცესორი, ეკრანი და კამერა ექნება. Კომპანია ახალ მოდელს მიმდინარე წლის სექტემბერში წარადგენს. 24 წლის სუპერმოდელი ბელა ჰადიდი ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადი და პოპულარული სახეა. ამიტომ გასაკვირი არ არის ის ფაქტი, რომ ის არაერთი მდიდრული საცხოვრებლის მესაკუთრეა. გავრცელებული ინფორმაციით, ახლა მოდელი საკუთარ პენტჰაუსს ყიდის, რომელიც 6 მილიონ დოლარად 2019 წელს შეიძინა. ძვირადღირებული საცხოვრებელი ნიუ-იორკში მდებარეობს. სუპერმოდელი კი მას 6.5 მილიონ დოლარად ყიდის. პენტჰაუსი 1867 წელს აშენდა. სახლში ორი საძინებელი, ორი სველი წერტილი, მისაღები ოთახი, სამზარეულო და უზარმაზარი აივანია. Disney-მ Marvel-ის ტელესერიალის Loki მეორე სეზონით გაახანგრძლივა. სერიალში მთავარ როლს Tom Hiddleston-ი ასრულებს. ასევე მასთან ერთად მონაწილეობენ მსახიობები Owen Wilson-ი, Gugum Petarau, Sophia Di Martino და Richard Grant-ი. Loki-ს სცენარი Michael Waldron-ს ეკუთვნის, ხოლო რეჟისორია Kit Heron-ი, რომელმაც Netflix-ის სექსუალური განათლების რამდენიმე ეპიზოდი გადაიღო. Ready?
basketball campus next weekend. You got amazing potential on the court, and I can help you get there. Filmis Kosmosuri Jemi Oris premiera Los Angeles-ში შედგა. Kosmosuri Jemi 2-ში მთავარი გმირი Lakers-ის მოთამაშე LeBron James-ია. Kosmosuri Jemi-ის პირველ ნაწილში მთავარი როლი Michael Jordan-მა შეასრულა. Საკალათბურთო ფენტეზის გარდა ფილმი სხვა მნიშვნელოვან თემებსაც მოიცავს და ეხება ფერადკანიან ქალთა ცხოვრებას. ფილმის გადაღებისას ძალიან ნერვიულობდი, რადგან ვიცოდი, როგორი შესანიშნავი იყო წინა ნაწილი. Ეს არ არის ძველი ფილმის ახალი ვარიანტი. ახალი ფილმი სულ სხვა მოგზაურობაა, ახალ მონაწილეებთან ერთად. მთელი გულით ვიმუშავე და მიხარია, რომ ხალხი ამას ნახავს. ოჯახში მხოლოდ მე და დედა ვიყავით, მხოლოდ მან გამზარდა, ამიტომაც ვიცი, რამდენად ძლიერები არიან ფერადკანიანი ქალები. მან ყველაფერი გაიღო იმისთვის, რომ ყოფილიყავი ის, ვინც ახლა ვარ. ჩემთვის ყოველთვის მნიშვნელოვანია, რომ ისეთი რამ გავაკეთო, რაც ამ ყველაფერს ასახავს და კოსმოსურ ჯემში თქვენ ამას ნახავთ, ამბობს LeBron James. ფილმში მონაწილეობას LeBron James-თან ერთად NBA-სა და WNBA-ის ცნობილი მოთამაშეები იღებენ: Kyrie Irving-ი, Cassandra Starr-ი, Anthony Davis-ი, Damian Lillard-ი, Klay Thompson-ი. მოთამაშეებს პარტნიორობას მსახიობები: Zendaya, Michael B. Jordan-ი, Son Goku-ა, Martin Green-ი უწევენ. საქართველოში კოსმოსური ჯემი 2-ის ნახვას კინოსა და სპორტის მოყვარულები 15 ივლისიდან შეძლებენ. Welcome to the Space Jam. Introducing the Goon Squad. Welcome to the Space Jam. Там брондит და სამშვიდობებლად დაგიბრუნდით. ხვალამდე გემშვიდობებით, ხვალ შემოგერთდებით. ასევე პირველ სროლს იაკლი საინტერესო თემებით და სტუმრებით. კი ბატონო, ახლა საინფორმაციო სტროა. ჯერჯერ Times-ის ეთერში, ბედნიერ დღეს გისურვებთ. ნახვამდის. კარგად.